მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. გამარჯობა პირდაპირ ეთერშია Georgian Times-ი თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად COVID-19 და საქართველოს რა ხდება ჯანდაცვაში. კიდევ რამდენ ხან შეიძლება გაგრძელდეს კარანტინი მოსახლეობისათვის, რა ინფორმაცია არსებობს კორონავირუსის შესახებ სამედიცინო წრეებში, მედიცინა და პოლიტიკა რა რჩევას აძლევენ ექიმები პაციენტებს ხომ არ დარჩება მოსახლეობა მარტო COVID გამოწვევების წინაშე. დღევანდელი გადაცემის თემები და სტუმრები ბატონები ლადო კახაძე ექიმი ქართული ოცნება ვახტანგ კალოიანი ასევე ექიმი ევროპული საქართველოს მე შევახსენებ ჩვენს სმენას ტელეფონის ნომერს 2810101 თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში FM 92-სა და 3-ზე გვისმინო და დაგვისვათ კითხვები ან გვიყუროთ Facebook-ის ვებგვერდზე და მოგწეროთ შეკითხვები პირველი კითხვით მე გადავალ ბატონ ვახტანგთან რომელიც კლინიკაში იმყოფება და შესაბამისად გვერდთვება ის პირდაპირ ეთერში ბატონ ვახტანგ გესმით ჩემი ხმა მოგესალმებით ბატონ ვახტანგ თქვენით მინდა დავიწყო გადაცემა მე გავეცანი სოციალურ ქსელში თქვენს მიერ გაკეთებულ განცხადებებს და ზოგადად ბოლოდროინდელ საჯარო სივრცეში თქვენს მიერ გაკეთებულ განცხადებებს ძალიან მკაფიოდ ადანაშაულებთ თქვენ ხელისუფლებას განსაკუთრებით კი ჯანდაცვის სამინისტროს არაეფექტურ მუშაობაში რაში მდგომარეობს თქვენი ძირითადი შენიშვნები სამინისტროს მისამართით ის გულგრილობა და უმოქმედობა რაც ხელისუფლებამ მთლიანად და ხაზს უსვამს არა მარტო ჯანდაცვის სამინისტრომ ჩაიდინა ამ 8 თვის განმავლობაში დარწმუნებული ვარ არც თუ შორეულ მომავალში იქნება შესაბამისი შესწავლის და გამოძიების შედეგი გამოძიების საფუძველი თუმცა ამ ეტაპზე გამომდინარე იმ კრიზისული ვითარებიდან რაც დღეს ქვეყანაშია მე უფრო ვისურვებდი ვისაუბროთ იმაზე, რა არის სასწრაფოდ გასაკეთებელი, რა უნდა გავაკეთოთ უახლოეს მომავალში, რათა ეს ვითარება შედარებით განვუხტოთ და შედარებით უსაფრთხოდ იყვნენ ჩვენი მოქალაქეები საკუთარ ჯანმრთელობასთან და სიცოცხლესთან მიმართებაში. ეს უფრო მნიშვნელოვანი იმაშია, დიახ, ვთვლი რომ მათ დანაშაულებრივი გულგრილობა ჩაიდინეს, თუმცა ჯობია რომ დღევანდელ დღეს აქცენტი რას გულისხმობთ? ანუ მოსახლეობას რას ურჩევთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად ის დგას COVID გამოწვევების წინაშე, როგორც ექიმი, რას ურჩევთ მოსახლეობას ამ შემთხვევაში? უნდა დავყოთ რამდენიმე ჯგუფად, ესე ვთქვათ, საკითხი. ერთი და ეს კარგი იქნება თუ ხელისუფლება ამას ძალიან აქტიურად გააკეთებს. კონკრეტული ინფორმირება მოქალაქეების, რომლებიც არ არიან ინფიცირებულები. როგორ უნდა დაიცვან თავი ინფექციიდან, როგორ გამოიყენონ ნიღაბის სწორად, როგორ გადააგდონ და სად მოიცილონ გამოყენებული ნიღაბი, როგორ დაიცვან დისტანცია, რას ქვია იზოლაცია, როგორ უნდა შეასრულონ ეს იზოლაციის პირობები, როგორ უნდა მოიხსნეს საეჭვო კონტაქტის შემთხვევაში, დაუცველი კონტაქტის შემთხვევაში როგორ უნდა მოიხსნեն ინფიცირებულები, რომლებიც მსუბუქები არიან. ეს საინფორმაციო კამპანია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქტიურად მიდიოდეს მედიაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რათა მოქალაქეებმა მიიღოს მშვიდე. დღეს ბევრი კოლეგა ჩვენი ჩართული არის, თქვათ, ონლაინ კონსულტაციებში, სატელეფონო კონსულტაციებში, ჩვენც ყოველდღიურად ათობით ზარი შემოგდის და რა თქმა უნდა შესაძლებლობის ფარგლებში ამას მაქსიმალურად ვაკეთებ და ურჩევთ პაციენტებს როგორ მოიხსნენ, თუმცა აუცილებელი არის ამისი ორგანიზებული გაკეთება, ორგანიზება ამისი სწორი, რათა მოსახლეობაში პანიკა ჩაცხრეს, დატვირთვა ჰოსპიტალურ და ზოგადად სამედიცინო სისტემას მოეხსნას და მათ მიეცეთ შედარებით მშვიდად. გასაგები ამ პანდემიის პირობებში ბოლომდე სიმშვიდეს ჩვენ ვერ მივახცევთ, მაგრამ შედარებით მშვიდად მუშაობის პირობები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოქალაქეების განათლება, ინფორმირება, ძალიან აქტიური და კონკრეტული ნაბიჯების მიმართულებით არის ერთ-ერთი ქვაკუთხედი
ბევრ სხვა მოქმედების პარალელურად ბატონო ვახტანგ რიგი ბრალდებები გაისმა კერძო კლინიკების მისამართი თქვენ ამბობდით რომ ჯობდა ჟანგბადის ქარხანა იყიდა სახელმწიფოს და ჯანდაცვის სამინისტროს შეესრულებინა რეგულატორის ფუნქცია მოსახლეობაში რა არის მთავარი აი რის დაცვასაც ყოველგვარი პოლიტიკის გარეშე მათ ურჩევდით თქვენ რა კერძო კლინიკას და ხელისუფლება ეძებს ესე ვთქვათ განტევების 8 ხანშიგნით და ხანგარეთ თუმცა კერძო კლინიკებისგან ხელის გაშველა გაუგებარია რადგან 85 სამედიცინო დაწესებულება სხვადასხვა სტატუსით ჩართულია COVID ამძოლაში და ძირითადი დატვირთვა ზუსტად კერძო კლინიკებზე გადის ის რომ სახელმწიფო და კლინიკურმა ჯგუფმა ვერ შექმნა გაიდლაინი ეს ახლა კერძო კლინიკების დანაშაული ნამდვილად არ არის ხო კიდევ ერთხელ მოსახლეობას მოდით ისე ვილაპარაკოთ დღევანდელ დღეზე და მომავალზე ეს უფრო მნიშვნელოვანია არსულს აუცილებლად დაუბრუნდები და დარწმუნებულად ხაზს უსვავ ეს დანაშაული გულგრილობა დაუსჯელი არ დარჩება მაგრამ ეხლა ვილაპარაკოთ დღევანდელ დღეზე და მომავალზე დღეს მნიშვნელოვანია სიმშვიდის შენარჩუნება მნიშვნელოვანია მნიშვნელოვანი არის მაქსიმალური დისტანცირება, მაქსიმალურად გამოყენება ინდივიდუალური დაცვის საშუალებების, რათა თავიდან ავიცილოთ ინფიცირება და ინფექციის პირველივე ნიშნების შემთხვევაში, მანამ სანამ გავიკეთებთ ტესტებს და მივმართავთ ოჯახის ექიმს ან 112-ს ან ნაცნობ ექიმს, მანამდე აუცილებლად გადავიდეთ თვითიზოლაციაში, რათა დავიცვათ ჩვენი ოჯახის წევრები და სხვა თანამოქალაქეები. ეს არის ახლა პირველ რიგში არაინფიცირებული მოქალაქეებისთვის მთავარი გასაკეთებელი. პირველივე საეჭვო სიმპტომებისას, პირველივე საეჭვო კონტაქტისას მნიშვნელოვანია გადავიდეთ. მაშინ ბატონო ვახტანგ, რას უწუნებთ თქვენ აი ხელისუფლების იმ მიდგომას, თქვენც იზოლაციაზე საუბრობთ, ხო? რეალურად, ანუ თქვენც საუბრობთ, რომ ბიზნესის ლოკდაუნი აუცილებელი, მე ასე დავასკვენი თქვენი საუბრიდან, რომ არა, აბსოლუტურად განსხვავებულ რამეს ვამბობ, ზუსტად რო ადანაშაულებთ ხელისუფლებას უმოქმედოებს, ზუსტად ეს არის. ეს ლოკალური მოქმედებები, რომლებიც შეიძლებოდა ამ 6 თვის განმავლობაში პოლიტიკური კონიუნქტურის მიუხედავად სახელმწიფოს გაეტარებინა თავიდან აგვაცილებდა იმ დამანგრეველ შეზღუდვებს, რომელსაც ეხლა ჩვენ ვხედავთ. იმიტომ რომ სახელმწიფომ თავი ვერ გაართვა ვერც ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით შემოდგომაზე და აგვისტოდ არ მოყოლ ხმა დაიკარგა რეჟისორს თხოვ იმიტომ გჭირდება ეხლა ჩვენ ეს ძიმე, ესე ვთქვათ, შეზღუდვები. აუცილებელი არის ინდივიდუალური დაცვის საშუალებები და აუცილებელი არის ინდივიდუალურად მოვერიდოთ ჩვენ არ გავხდეთ ინფექციის გამავრცელებლები. ეს თავიდან აგვარიდებს ქვეყნების გამორთვას, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ცალსახად გვირჩევს, რომ არ გამოვიყენოთ ლოკდაუნი როგორც პირველი საშუალება ეპიდემიის გავრცელებასთან დაკავშირებით, არამედ სიგნალი არის ხო შეფერხებით. გამოვიყენოთ ტესტირების აქტიური რეჟიმი. თუ შეიძლება ბატონო ვახტანგ გესმით ჩემი. რაც მოგცემს საშუალებას რომ თავიდან ავიცილოთ ლოკდაუნი და გაითიშა ხომ სამწუხაროდ სიგნალი გაითიშა. კარგით ერთი მცდელობა მე ბატონ ლადოსთან გადავალ ახლა და თუ გვექნება ტექნიკურად საშუალება შემდეგ ბატონი ვახოც გამოცა ბატონ ლადო თქვენ მოისმინეთ პოზიციები რესპუბლიკური საავადმყოფოს ექიმის ბატონი ვახტანგ კალოიანის მან თქვა რომ ძალიან ბევრი რაღაც იყო ხელისუფლების მხრიდან რიგი რეაგირებები დაგვიანებული და ასე ვთქვათ სწორედ ამიტომ დადგა ამ ლოკდაუნის აუცილებლობა და ბიზნეს ლოკდაუნი არ იქნებოდა საჭირო ხელისუფლებას რომ სწორად ემოქმედაო თქვენ ექიმის ბრძანდებით გარდა იმისა რომ ქართული ოცნების ლიდერშიპი ხართ ერთ-ერთი და პარლამენტის წევრი როგორია თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით რამდენად სწორად იმოქმედა ხელისუფლება მივესალმები ჩვენს მაყურებელს მივესალმები ვახტანგს მივესალმები ოპონენტებს ხარდამჭერებს მოგესალმები თქვენ ქალბატონიკა დიდი მადლობა მოწვევისთვის მადლობა თქვენ და მივმართავ ჩვენს მოსახლეობას აი ხა რაც ჩვენ მოვისმინეთ ჩვენი გულშემატკივარისა დავარქვევ ასე მე ამ წუთას გულშემატკივარისაგან ამ
26 თებერვლიდან რამდენი ხანი გავიდა 10 თვე. დიახ. 10 თვის განმავლობაში განსხვავებული რამე მოისმინა ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმა. ყველაფერი არ მოусმენია ახალი. ანუ ეს წესები, რომელიც ნაკარნახევია გამოცდილებიდან, განათლებულობიდან, პროფესიული უნარჩვევების პრაქტიკული გამოცდილებიდან და ასე, ეს ყველაფერი არის გაწერილი ყოველდღიურ რეჟიმში ამას ვისმენთ. ეს რაშია საქმე? ვის მიერ არის გაწერილი? გაწერილი არის სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ და ჩვენი ჯანმრთელობის. მაგრამ აი ექიმი ამბობს, რომ ბიზნეს ლოკდაუნი არ არისო პირველივე ის. ჯერ იქ მივიღოთ, იქამდე მივიღოთ. ანუ ადამიანებს ყოველდღიურ რეჟიმში ინფორმაციის მიწოდე. კი, მე შეიძლება მე დავეთანხმო ერთ რამეში, რომ გავაკეთოთ ასე. მაშინ რამდენი ტელევიზიაც არის? ყველა ტელევიზიაში თითო საათში ეს ინფორმაცია 5 წუთიანი ინტერვალით იქნება თუ 9 საათიანი ინტერვალით ხმამაღლა რეჟიმში მივაწოდოთ მოსახლეს. ყველამ რა ინფორმაცია? რომ არ შეიკრიბოთ ბევრნი, პირადი დაცვის საშუალებები სწორად გამოიყენეთ, ნიღაბი სწორად გადააგდეთ, ხელები დაიბანეთ, ეს ყველაფერი გესმით? ყოველდღე გავაკეთოთ. ამას აკეთებს სასაკვირველი ადამიანი. მე 4 წლის ბავშვები მყავს. ტყუპები მაგის იმათ რო შეეკითხო, ზეპირად გეტყვიან რა უნდა გააკეთონ ასე დროს. ანუ ამ კუთხით ერთია როცა ინფორმაცია იცი და მეორე ამას აკეთებ თუ არ აკეთებ. და მე კიდევ ხა ან თქვენ მოსახლეობას უკავშირებთ, რომ შესაძლოა ეს რეგულაციები არ სრულდებოდა და ამიტომ დადგა ეს შედეგი? ეკატერინე, ყურადღებით მომისმინე. არის ასეთი რამე, არის ვირუსი და ჩვენ დანარჩენები. სოფლიო და ვირუსი. თუ ჩვენ ერთმანეთის ჯიბზე ვირუსის სასარგებლოდ ვიმუშავებთ, ვირუსი გაიმარჯვებს და ჩვენ დავმარცხდებით. ეხლა აქ იყო დანაშაუზე იყო რომ პასუხი უნდა აგოს პასუხისმგებლობაო ჯანმრთელობის სამინისტრომ. მე პასუხისმგებლობას სხვაგან დავინახავდი. იმ ოპოზიციურ ფლანგზე ბოდიშ ვიხდი, მაგრამ ექიმები ვლაპარაკობთ ეხლა და მე მსიამოვნებს ექიმების გამათი ერთმანეთთან შეწონილი ფორმით ლაპარაკობენ. და მისაღები ფორმით მაყურებელი ამას კარგანალის მსმენელი კარგანალის უკეთებს. მაშინ როდესაც დღესაც კი გაიგონებ ოპოზიციურ ფთაზე ვირუსი არ არსებობს. ან მე ეს ვირუსი სიადვილად გადავიტანო, სრულებით საფრთხეს არ წარმოადგენს და სხვა ადამიანებს შეიძლება მოუწოდოს თავყრილობებისაკენ და ამ თავყრილობებზე მოხდეს ამ ვირუსის გავრცელება. ჩვენ ხო ვიცით თუ ყველა. ეხლა ცოტა მეცნიერებასაც მოუხმოთ და პრაქტიკულ გამოცდილებასაც. ვირუსი ვინ არის ამ ვირუსის გადამტანი და ვინ არის მიმღები? ადამიანი ხო სწორია. ჩვენშია ეს ვირუსი და ეს ვირუსი არსებობდა დედამიწაზე. ამის შესახებ 1978 წლიდან ჯერ კიდე ცნობებია. 76 წლიდან ებოლაზეა ცნობები. ეს ყველაფერი ცნობილი ფაქტია. ვიცით როგორი ფორმით გადადის. ბატონლადო, მოდით ახლა რადგან მოქმედი ექიმია, მივცეთ 3-4 წუთი და შემდეგ მე და თქვენ საუბრობთ მთელი გადაცემა. ბატონ ვახტანგ, ბოდიშს გიხდით, ჩვენი ტექნიკური პრობლემის გამო გაითიშა სიგნალი, მინდა რომ გააგრძელოთ საუბარი და ჩამოაყალიბოთ დროს აღარ წაგართმევთ სამედიცინო უნიფორმაში ხართ და შესაბამისად დროს გართმევთ რეალურად როგორც მოქმედ ექიმს. გისმენთ? დიდი მადლობა ამ საშუალებისთვის კიდევ ერთხელ ვეცდები თქვა ის რაც მიგვაჩნია რომ აუცილებელია და რაც გამოგვიყვას ამ კრიზისული მდგომარეობიდან და რაც ხას უსვა ხელისუფლებამ არ გააკეთა. პირველი ის უბრუნდები მოქალაქეების ინფორმირებას, საზოგადოების ინფორმირებას ქცევასთან დაკავშირებით, როგორც დაავადებულების, ისე არადაავადებულების შემთხვევაში. ეს არის ერთ-ერთი პირველი რიგის ამოცანა. როდის გავიკეთოთ ტესტი, რატო არის გარკვეულ შემთხვევაში ამ ტესტის გაკეთება არ არის აუცილებელი და ესე შემდეგ. ამ საკითხზე ინფორმირება ძალიან მნიშვნელოვანია. აი ბატონი ლადო ბრძანებდა, რომ ოპოზიციის მხრიდანაც იყო მსგავსი ისინი, რომ აი არ არსებობს ვირუსი, ანუ მთლიანმა პოლიტიკურმა სპექტრმაო ხელი შეუწყო იმას, რომ საზოგადოების ნაწილი იყოს პოლიტიკური ძალებისგან, უპასუხისმგებლო პოლიტიკური ძალებისგან, დიახ, იყო მსგავსი განცხადებები და ჩემთვის ხელისუფლების და იმ ოპოზიციური ძალების განცხადებები არაფრით განსხვავდება ერთმანეთისგან, უმოქმედობა ერთი მხრივ და უპასუხისმგებლობა მეორე მხრივ. რაც შეეხება ჩვენ პოლიტიკურ ძალას, ჩვენ საარჩევნო კამპანიაც კი ჩავატარეთ კარდაკარის გარეშე, რათა და ამან გავლენა იქონია ერთგვარად შედეგებზე, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია მოქალაქეების ჯანმრთელობა
სამწუხაროდ ხელისუფლება გვიცხადებს, რომ მისთვის არჩევნები უფრო მნიშვნელოვანი იყო და ბატონმა გამყრელიძევაც, ბატონმა პიკარაძევაც, ბატონმა გახარიამაც არაერთხელ თქვა, რომ არა არჩევნები ჩვენ ასეთ ძიმე მდგომარეობაში არ ვიქნებით. ზუსტად პასუხისმგებლიანი ხელისუფლების მოვალეობა არის. რა უნდა ექნა ხელისუფლებას გადაედო არჩევნები? დიახ, უნდა გადაედო არჩევნები. აუცილებლად უნდა გადაედო არჩევნები, მით უმეტეს, როცა მაისიდან მოყოლებული ჩვენ და არა მარტო ჩვენ, არამედ დავარქვათ მიუკერძოებელი სამედიცინო საზოგადოება, საექსპერტო საზოგადოება, მაგალითად ბატონი კაკი ზოიძე, რომელსაც ვერავინ დასწამებს თქვათ ოპოზიციის მიმართ სიმპათიებს. ამთხილებდა ხელისუფლებას, რომ შემოდგომიდან გვექნება დრამატული ზრდა რაოდენობის და დეკემბერში ეს იქნება ძალიან ბატონ ვახტანგ, დიდი მადლობა. ხელისუფლებამ ეს კომუნიკაცია არ გააკეთა. ახლა თქვენი პროგნოზი როგორია და რეკლამაზე უნდა გავიდეთ მერე. კი ბატონო, მადლობთ, კარგად გრძანდებოდეთ. თქვენი პროგნოზი როგორია ახლა ბატონ ვახტანგ? იმედია, რომ ეს შემზღუდავი ღონისძიებები გარკვეულ შედეგს გამოიღებს და ჩვენ ძიმე ზამთარს, მაგრამ მაინც გადავიტანთ მინიმალური დანაკარგებით, რაც, ეს იმედია. ნახოთ რეალურად როგორ წავა მოვლენები, ჩვენ ძიმე ზამთარი გველოდება და არანაკლებ ძიმე გაზაფხული ეკონომიკურ თვალსაჩინო იმედია ამასობაში ვაქცინაც მოგვისრეს და ჩვენი სისტემა გარკვეულწილად უფრო მომზადებული იქნება და ისე უგეგმოთ არ გავაკეთებთ ლოკდაუნი, მომზადებელი და შიშველი ხელებით სისტემა არ შეხვდება, ვთქვათ, გახსნილ შეზღუდვებს, სადაც რაოდენობის მატების რისკი ძალიან მაღალია. კარგით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდები ჩვენ პირდაპირ ეთერში და ბატონ ლადო კახაძესთან ვისაუბრებთ ჯანდაცვის გამოწვევებზე, ასევე იმაზე, თუ დაახლოებით რამდენხანს შესაძლოა კარანტინის პირობები გაგრძელდეს დღევანდელი მონაცემების მიხედვით. დაგველოდეთ. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ დღევანდელი დროული დიალოგის თემები არის COVID-19 და გამოწვევები, რომელიც საზოგადოების და სახელმწიფოს წინაშე დგას და სტუდიაში ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ექიმი ლადო კახაძე, ქართული ოცნების წევრი. ბატონ ლადო, ვერ დაგასრულებინეთ წეღა, როგორია თქვენი მოსაზრებები და რა ხომ არ დარჩება მოსახლეობა მარტო ამ COVID გამოწვევების წინაშე? კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ ამ ფორმატისათვის. მე არ შემიძლია ყველა ექიმს, ყველა სანიტარს, ყველა ექთანს, ყველა დამხმარეს, ყველა იმ სტრუქტურებიდან, რომელიც ერთობლივად ეხმარებიან სამედიცინო სფეროს ყველა კუთხით ამ პრობლემიდან თავის დაღწევაში უდიდესი მადლობა და ქედის მოხრა არ გამოუხატო. უდიდესი მადლობა მინდა ჩვენს მოსახლეს უთხრა თითოეულ მათაგანს, აქ გავყოფო ორად, ბოდიშის მოხდით, ჩემგან არ გეწყინოთ, ყველას იმათ, ვინც მედიკოსების მხარეს გახარდა ამ დაავადების, ამ გამომწვევის, ამ საშინელი ვერაგი გამომწვევის წინააღმდეგ იბრძვით ექიმებთან ერთად. თქვენც თითოეულ თქვენთაგანი ექიმების ხართ. როგორ შეგამკოთ, ყველანაირი ეპითეტით შემიძლია შეგამკოთ დადებითი კუთხით, იმიტომ რომ ხართ მართალნი, ჭკვიანი, სწორუპოვარდი და თქვენ ამას ებრძვით. ეხლა თქვენც მინდა მადლობა გითხრათ ჟურნალისტებს, რომელიც ხართ მედიატორები და ამ ინფორმაციულ წყაროს საშუალებად, რომ ჩვენი ნათქვამი, ნაფიქრალი სწორად მიიტანოთ. მაგრამ არანაირ შემთხვევაში არ იმსახურებენ მადლობას ის ადამიანები, რომლებიც ამ ვერაგის სენის მოგვარების პრობლემას პოლიტიკურ გვერდზე გადაიტანენ და ოპონენტის რეჟიმში დგებიან მხოლოდ პოლიტიკური სარჩულის გამოყენებით. ეს არ ვარგა. ამით ჩვენ ეს ხელს არ მოგცემს ამ მდგომარეობისთან გამოსვლაში. ეს არის პანდემია. მე მინდა ხშირად გავიმეორე ეს სიტყვა. ჩვენ ყველანი ვიმყოფებით ერთ გემზე, ვირტუალურ გემზე. ამ გემს ქვია დედამიწა. ეხლა შენ ტრიუმფში იქნები თუ ჰაი კლასის კაიუტაში იქნები, ყველგან არის ამის საფრთხე, რომ ამ დაავადებამ თავი იჩინოს და ჩვენ ყველანი ერთმანეთს უნდა შევეხიდოთ. აქ არ არსებობს შენ ცუდი ხარ და მე კარგი. აქ არსებობს ერთი რამ, მე ეს ვიცი და გიწილადებ. მე ჩემ ცოდნას გიზიარებ.
ეხლა როდესაც ცოდნის გაზიარებას იწყება ასეთი შესწავლით იმან არის ის და მე მომისმინეთ ესეც დამანგრეველია და დამაგწევარია ადამიანისათვის. თვითონ პოტენციური პაციენტი ვართ თითოეული ჩვენთაგანი, ვინც ეხლა მისმენთ და ამ დიალოგში ვართ ჩართული. და ჩვენ ძალიან ტკივნეულად აღვიქვამთ ერთი საკითხის გარშემო 1000 აზრის ხმამაღალ და არასწორ ბჭობას. ზოგჯერ ერთმანეთის დადანაშაულების კუთხიდან და ის იბნება, ის დაიბალა. ეხლა მაგალითად მე ვიცი მზადდება, როდესაც ჩვენთან შემოვა ვაქცინა და ჩვენ გვაქვს უკვე განაცხადი გაკეთებული, რომ იმ საუკეთესო ფორმით დელი დედამიწა, რომელიც ჩვენ აქტიურობას და განვითარებას მხარს უჭერს და ამაში ბრძოლის რა ინფორმაცია გაქვთ კონკრეტულად? აი გეტყვით ეხლა. დიახ. მარტო ჩვენთან არა, ოპოზიციური ფლანგი ყველგან არსებობს და რომელიც ამას იყენებს თავის სასარგებლოდ. უყურე, ამ ვაქცინის დამზადების მერე დადგება ორი საკითხი. პირველი, რაოდენობრივი, ანუ პრიორიტეტები, ხო ყველა 8 მილიარდ ვაქცინას ვერავინ დაამზადებს და ყველა მოსახლეს ვერ ასწრებს. ანუ პრიორიტეტები აქ იქნება საჯილდაო ქვა და რატო ეს აცერი და რატო ის არ აწერით, ეს იქნება აუცილებლად წინასწარ მოვთხრილებ სულმაყურებას, შეგვედა არ აყვეთ რა თქვენ უჩაერთებით ამ საქმეში. ვაქცინა ნამდვილად იქნება? მეორე დავამთავრებ ამ თემას. ის ვაქცინა რომელიც მზადდება და 3 არის ჯერჯერობით წინ წასული, მაგრამ არის რამდენი თავიდან 120 დაიწყო და ეხლა დავიდეთ ხო, კი ბატონო, შორს წაგვიყვანს, კი ბატონო, გასაგებია 3-მდე დავიდა, რომელს ვირჩევთ? და ახლა უყურე, აქედან რამდენი 3 საჭიროა შეიძლება და მაგრამ იქ თითოეული ვაქცინის დამამზადებელი ამბობს, ამის შენახვის უპირატესობა პირობა არის ამდენ გრადუს ცელსიუს -70-ზე, -20-ზე, -18-ზე. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ გაზაფხული, როდესაც ჩვენთან იწყება ვაქცინის შემოსვლა და ოპოზიციური ფრთაზე. მე ამას დანამდვილებით ვამბობ. მე არც ეს სიტყვა. ხო, გასაგებია. რა ოპოზიცია. დაიწყება რომ ეს ვაქცინები ყველა ნორმატიული დარღვევით არის შემოსული და არ გაიკეთოთ. აჰა. პირდაპირ. ან თქვენ ოპოზიციის ხედავთ რომ შეიძლება ოპოზიციას ჰქონდეს ასეთი მოწოდება, რომ ხალხის სიცოცხლეს ეხებოდეს საქმე და პოლიტიკა პრიორიტეტული იყოს. აი ეს მაწუხებს ზუსტად. ეს აქ მტკივა გული, რომ ოპოზიციამ თავისი პოლიტიკური ამბიციების დაკმაყოფილება რევანშისტული დავარქვა. ადამიანები გაწირეს. გესმით რა შესაძლებელი? ეს არის ჩემი მტკივნეობა. აქეთ უყენებს ხელისუფლებას ოპოზიცია მსგავს ბრალდებას ადამიანების გაწირვის თაობაზე. ეხლა ვახნიშნო, ეხლა მივდივარ იქამდე. დიახ. უდიდესი მადლობა საქართველოს მოსახლეს, რომელმაც კონსტიტუციურ ვადებში არჩევნების ჩატარებაში მიიღო აქტიური მონაწილეობა და როგორი მაღალი ორგანიზება. მე ხა უბანეთის კოლექტივა საკუთარში ჩემო ოჯახმა გაიარა, ჩემი შვილების და როგორი მაღალი ორგანიზაცია მივიდა, დისტანციას დაიცვა, დიდხანს არ დაყოვნებულა, 15 წუთი კი არა, 2 წუთი, 3 წუთი ამთავრებდნენ ყველაფერს და თავისი მომავალი მოიხადა. გარდა ამისა, როგორ მაღალ ორგანიზებად დახვდნენ უბნები. ყველაფერი იქ იყო იმ მითითებული სტანდარტების მიხედვით, რომელიც გაიდლაინს გულისხმობდა და ვიღაცა რომ ამას მიაბავს დაავადების გავრცელებას და იმ უწესრიგო ქაოტიურ თავშეკრულებებს გვერდზე გადაწერს და იტყვის რომ ეს არაფერი არ არის და აი არჩევნებმა გამოიწვია, აქ მე ვხედა პოლიტიკურ ელემენტს და გული მტკივა. კი ბატონო, ზარია ბატონო, დიახ, გისმენთ ყურსასმენი რო გაიკეთოთ. გამარჯობა, კალბატონეკა. დიახ. მიესალმებით თქვენს თუმას ბატონადოს და ბატონო თქვენ ხშირად მორალური ღირებულებით განიხილეთ ხოლმე საკითხს. ევროპელმა ქრისტიანებმა ჩვენ გამოგვიგზავნეს 10 მილიარდი თანხა, რომლითაც ეს ჟღერს აბათ ვიყავი, შეიძა მცირდა და არ მოვხედე გათით ჩემგან კენიაში. ამიტომ გამომდინარე ევროპელებმა თავიანთი გააკეთეს. და ჩვენ ნახეთ რომ ამას შედეგი მიიღო, როგორც ამირან გამყრელა ძიდახის აგვისტომდე. და 24 აგვისტოდან, როგორც ამირან გამყრელა ძიდახის, აიწვიტა ვირუსმა, იმიტომ რომ კორონავირუსი დენდროპარკის კარუსელებმა პრაქტიკულად აიყვანეს პიკში ნელა-ნელა. იმისათვის რომ ეთქობა გაყალბებული იყო არჩევნები, რომ ეს თანხა გაფრანგული რომელიც არის პრაქტიკულად არ იყოს ამის მფლობელი. კითხვა რაში მდგომარეობს ბატონო თქვენი? თქვენი კითხვა რაში? იმიტომაც გაყალბეთ არჩევნები, რომ აი ამ თანხის გამფრაგველებმა პასუხი არ აქვს. კარგით, გასაგებია თქვენი პოზიცია, გასაგებია, მადლობა, ეს ალბათ პოლიტიკურ ჭრილში იყო უფრო ეს კითხვა, დიახ. პატოლადოს ხო შორს დენდროლოგიურ პარკზე ძალიან ბევრჯერ გაისმა ალბათ ოპოზიციის ლიდერების გამოსვლებშიც სამოიკითხავდით თქვენ კონკრეტულ მინიშნებას, რომ რატომ გახსნა მაშინ დენდროლოგიური პარკი ზაფხულშიო. დიახ.
მე რა უყო პოლიტიკურ დემაგოგიას მე ვერ ავყვები ხა ასეთი თემა რა ხან პოლიტიკაში ვარ და მე პოლიტიკაში ვარ ძალიან დიდი ხანია პოლიტიკაში ვარ და ალღო აღებული მაქვს იმ ადამიანების მიმართ რომელიც თავის განაცხადს რას არ უნდა ვთქვა როგორი სარწმუნოც არ უნდა იყოს ისინი მაინც ამას გააჩერებენ ამიტომ ეს მათთვის მიმინდვია და მიმინდვია ჩვენი მსმენელი მაყურებლისათვის საღად მოაზროვნესთვის რამდენად სწორი იყო ეხლა ეს რომ იქ რაღაცა შემოსული თანხების გაფლანგვის გადასაფარავად გავაკეთეთ ჩვენ მასაჩენები ამითი მოვისყიდეთ ყველა სახსრაში მივაკითხეთ ფული მივეცით რა ვიცი კარტოფილი დავარებს რამდენიმე სხვა ამბობი ყველაფერს ერთი ფაქტი რომ კიდევ ერთხელ ეს არის ჩვენ ამას თვითონ ვსჯით ეს არის სამართლის დაარღვევა როდესაც ჩვენ კონსტიტუციურ ნორმას და მისგან გამომდინარე კანონის ნებისმიერ მოხს დაარღვევ ამაზე პასუხი უნდა აგო და ჩვენ ამას ერთადერთი ხელისუფლება ხას უსვამს რომელიც არ ინდობს არავის ეხა ოპონენტი აქაც გამოვა და იტყვის რაღაც კორცხელს მოიგონეს რაღაცებს მოიგონეს მაგრამ კიდევ ერთხელ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ თითიდან გამოწვეული ეხლა მე ამას როცა ვლაპარაკობ ვამბობს ბატონლადო ამიტომ ასეთ რამეს ეხლა დენდროლოგიური პარკი კიდევ ერთხელ ვამბობ და თუნდაც ეს არჩევნები 2 მილიონი ადამიანი რომელიც არჩევს მინდა იქ რამე უწესრიგობის ელემენტი შეამჩნია ვინმე არ იყო დაცული ტერიტორია არ იყო გაფრთხილება არ იყო განათლებული ადამიანი რომ ამ კარგი რაღაცის სანახავად მიდის ან არჩევნებზე ვალის მოსახდელად რა იყო მაგრამ აბა მე შემიძლია ვთქვა როგორ არიგებდნენ პირბადეებს ზუგდიდში შემიძლია ვთქვა აი ეხაც კი აი როცა არის აკრძალული ამის ჯინაზე ბათუმში კიდევ აქცია და საპროტესტო აქციას არქმევენ ეს საპროტესტო აქცია არ არის ეს არის ინსპირირებული აქცია ვირუსის სასარგებლოდ რომ მე ბევრი ანუ თქვენი აზრით ოპოზიცია მუშაობს ვირუსის სასარგებლოდ დიახ ჩემდა სამწუხაროდ როგორც ენით როგორც სიტყვით ასევე ქმედებით ენით და სიტყვით ნიშნავს ადამიანებში ურწმუნოების დანერგვას ადამიანის ფორიაქში შეყვანას უნდობლობის ელემენტს გაჩენას ეს ვირუსის სასარგებლო ელემენტია აი ეს ყველაფერი თქვენი პოზიციები გასაგებია მაგრამ ახლა რა მოცემულობა გვაქვს ერთჯერადი სოციალური დახმარებები სხვადასხვა ბიზნესის სუბსიდირება გაჩერების გამო დაკარგული სახელმწიფოს შემოსავლები ეს არის ათეულ მილიონობით ლარი ხო და მეთანხმებით მარტო სოციალურ დახმარებებში ხა გაიცემა სერიოზული ამის მილიარდზე მეტი თანხა თქვენი აზრით აი ეს სპეციალისტებს ყოველგვარი პოლიტიკის გარეშე აქვთ ეს კითხვები განსაკუთრებით უცხოეთში მოქმედ ექიმებს რომ ამ თანხებით საველე ჰოსპიტალების სასწრაფო დახმარების მანქანები მართვის აპარატების შენძენა კადრების გადამზადება და ჰოსპიტალური სექტორის მომზადება ხომ არაჯობებდა ამ 6 თვის განმავლობაში რომ დრო მოგვეგო ვიდრე ეს თანხებიო და ამავე დროს უცხოელი სპეციალისტები აი მე რამდენიმეს გამოსვლას მოусმინე ამბობენ ნუ ქართველი უცხოეთში მოღვაწე სპეციალისტები მედიცინის დარგის რომ აი მაშინ აღიაროსო ჯანდაცვაო თან ამბობსო ჯანდაცვის მინისტრიო რომ არ გვაქვს კოლაფსიო და გვაქვს საწოლფონდიო თავისუფალია და კიდე შეგვიძლია პაციენტების მიღება თან ლოკდაუნს აცხადებსო და ახო გავიჭედეთო როგორც დარგის სპეციალისტები როგორ ვიმოქმედოთო აი ეს კითხვა მინდა თქვენ დაგისვათ გასწოთ როგორ ის იყო აი ჩამოიქცა სამედიცინო სფერო. დიახ. ეხლა მე კითხვა შევაბრუნებ და ისე მოსახლეს მიმართა. მე დემაგოგებთან არაფერს საერთო არ მაქვს. მოსახლეობას მიმართა. მარტო ნოემბრის თვეში იყო 100,000-მდე შემთხვევა. კი, გავრცელების სისწრაფით პირველ ადგილზე ვართ ევროპაში. დიახ. ჯანმრთელობის სისტემა დგას და კი არის შეფერხებები როგორ შემიძლია მე არ ვთქვა რომ შეფერხებები არ არის იმ ტელეფონზე ზარის პასუხის დაგვიანება ზოგჯერ სასწრაფოს გვიან მისვლა რაღაცა ასეთი რამე როგორ არ არის მაგრამ აი ეს თავში რომ მითხარი მოსახლე არის სახელმწიფოსაგან გამიჯნული და უყურადღებოთ არა მასთან მაინც მიდის სახელმწიფო და სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს რომ იმ ადამიანის მდგომარეობაში შეეხიდოს და მდგომარეობა გამოსწორების რისკენ წაიყვანოს ამიტომ ამას მე ასეთ რამეს კიდევ ერთხელ არ გადავღლი ჩვენი მსმენელის და მაყურებლის კურსს იმიტომ რომ კი იმათ აქვს უფლება ილაპარაკონ ტელევიზიებს აქვს უფლება მოიწვიონ ასეთი ადამიანები და ყველაფერი მაგრამ ჩემთვის კიდევ ერთხელ ვამბობ უყურეთ განამზადებაც მოხდა ექიმების პარალელ რეჟიმში საწოლ ფონდი ეხა ზოგს აღიზიანებთ ეს იყო მაგრამ დამატებითი საწოლების მობილიზება მოხდა როგორ უყურე კერძო სექტორთან თანამშრომლობით კერძო სექტორი და სახელმწიფო ამ გაჭირებაში ერთად დადგა ჰიბრიდული საავადმყოფოები მე დიდი რაოდენობით საწოლები გამოყვეს და ხელი გაუწოდეს ერთმანეთს იმ დაავადებულის გადასაშიად ამის კრიტიკაში ამაში ფული კი არ უთხოვიათ რაღაც ახალი ანუ თანამშრომლობენ ექიმების განამზადება მოგახსენეთ და
დღეს ეხლა კიდე ისმის რომ საკუთარი ჟანგბადის წარმოება, ანუ ეს იქნება რუხი, ეს იქნება ბათუმი, ეს იქნება თბილისი, რომ სხვაზე დამოკიდებული არ ვიყოთ. აპარატები არ აკლია არავის და კიდევ ერთხელ ხას უსვამ ამავდროულად სოციალური დახმარებების გაიცა. ამავდროულად თუ ეს ყველაფერი არაკლიათ ჯანდაცვაში, მაშინ აი რატომ არის ამდენი რეკავერო სადღეობით ველოდებით 112-ის ბრიგადის მოსვლას, რომ ბლატებით ხდება ბოდიშით ამ ჟარგონის მოხმარებისთვის პირდაპირ ეთერში იმის ჩაწყობა და ჰოსპიტალიზაცია კონკრეტული პაციენტის. აი ამაზე რა სიტყვით მაშინ? ეხლა კიდევ ერთხელ ვამბობ, მე აგი აღვნიშნე რომ უხარვეზო ეს პროცესი არ არის. ისევე როგორც ელემენტარულად, როდესაც ადამიანებმა იციან, რომ მათი მდგომარეობა არ არის ისეთი კრიტიკული და ისინი შეავსებენ სატელეფონო ხაზს თავისი კითხვებზე პასუხის გასაცემად, ვისაც მართლა უჭირს, ის ვერ დარეკავს. ეს ხო ჩვენ ხო სოლიდარობის პრინციპიდან გამოვდივართ. ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით, რომ შეზღუდულია როგორც საწოლების რაოდენობა, ასევე ის სატელეკომუნიკაციო ურთიერთობის ისკერა და ინტერნეტი, რომელიც ასეთი უძლიერესი ქსელია, ერთდროულად რო შედიხარ ამ ინტერნეტში, ინტერნეტიც კი აგვიანებს პასუხის გა. ეს ხო ყვემ, ჩვენ მე ხო ვის ველაპარაკები, განათლებულ ადამიანებს, თქვენ განათლებული ადამიანები ხართ. ხოლო ესე იგი თუ ამის საფირწონეთ მივხვდებით, რომ იმ ტელეფონის ზარი საჭირო და არასაჭირო ხართ. ეს შეიძლება გადაატვირთვის ერთ-ერთი საბუთი, თუმცა ხა მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე პირადი შემთხვევებიც მქონდა, ჩემი მეგობრები მირეკავენ, მეც ვწუხარ პარლამენტის წევრები მირეკავენ, როგორც კომიტეტის წევრს, ჯანმრთელობის კომიტეტის, როგორ მათ ისინიც აღნიშნავენ ამ შეფერხებების, განა ეს უცნობი ფაქტია, ეს ცნობილი ფაქტია. ყველანაირ, აი მართალია, მაგრამ კიდევ ერთხელ კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი არ დარჩენილა სახლში. მე პირადი ჩემი სამეგობრო მაგალითიდან და აი პოტენციურად კიდე დაგვიანება იყო პასუხი იყო ტელეფონზე, მაგრამ ნახევარი საათის მერე კიდე მერე ნახევარი საათის მერე, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, ფორი აქ რომ ნახევარ საათში ადამიანი რაღაც გაუგუმართდება, ესე არ არის. ეს შიში არ უნდა ჩაინერგოს, როგორც ნერგავენ არასწორად ინტერპრეტაციის მდომნი, რომ ადამიანის წონასწორობა დაარღვიონ, შეაშინონ და გაიზარდოს რა. მე უარესაც გეტყვი. მე მოვისმინე სატელეფონო საუბარი, ტელევიზიით იყო, არ ვიცი ხა ვინ როგორ მიახსენა. იცი რაო, ამათო ეხლაო, გაზაფხულზე ეს მდგომარეობა აუფეთქდებათო და ნახერად დღეს ჩავარდებიან. ამათო ხელისუფლებას დაბარაგოს. როგორ ამაზე? ამათია ეს ხალხი? ეს ხო ჩვენი საერთო საქმე, ეს იმისთვის. ეს ამათი ნიშნავს, რომ ნეტავით თუდად გქონდეთ იმას საქმე, რომ ჩვენ მე ამითი ვიხეიროთ. არ იქნება ეს სწორი მიდგომა. ჩვენ კი მიუხედავად ამისა, როგორი შემოტევაც არ უნდა იყოს, ხას უსვამ. როდესაც შენ იცი რას აგეთებ, ყველა გამოწვევაში ხარ მონაწილე, პასუხისმგებლობაც აღებული გაქვს, როგორც მატერიალური, ფინანსური, საკადრო, საერთაშორისო პოლიტიკა, ურთიერთობები პირდაპირ დაგვიკავშირი, შენ მოსახლესთან ურთიერთობა, ხარვეზები როგორ არ არის? ხარვეზები, მაგრამ ამ ხარვეზების გამოსწორება შესაძლებელია? კი ბატონო, ფაქტია, რომ მოვახერხეთ სტაბილურობის შენარჩუნება გაზაფხულზე, მაგრამ ახლა ვარ წითელ ზონაში გავრცელების სისწრაფით პირველ ადგილს ევროპაში. სად დაუშვა შეცდომა ჯანდაცვამ? და თქვენი აზრით, რამდენ ხანს ელოდება კარანტინი საქართველოს მოსახლეობას? კარგი შეკითხვა, ეს ნამდვილად კარგი შეკითხვა. ეხლა მე ერთი რომ ტალღა იქნებოდა და ეს ციფრები ასეთ იქნებოდა, ოპონენტმა თქვა მე ვიცინასამ არა, ეს როგორც კი მოусმენ ამირანის ამირან გამკრელიზისა და პატა იმნაძის სიტყვას თებერვლის ბოლოდან უკვე ისინი ამბობდნენ, ჩვენ გველოდება მეორე ტალღა. რატო იცი? განათლებული, ისტორია კარგად ნასწავლი და ამ დაავადების საფუძვლებში მცოდნენი არიან. და შედარებული არ დიდ გამოწვევებისა, რომელიც მე-20 საუკუნის გარიჟაზე იყო. რა გველოდება? მინდა რომ დრო არ ყოფნის კი 3 წუთი გვაქვს მარტო 3 წუთია კი რეჟისორი 3 წუთი 4 წუთი შეგვიძლია კი ბატონო ეხლა ჩვენ ამ ტალღას პირველ ტალღას ხას უსვამი ეს რაც ეხლა გვაქვს ეს რო გაზაფხულზე ქონოდა ჩვენ დღეში გვექნებოდა 1000 სიკვდილი გესმით რა შეასაქმე ის ლოკდაუნი ის გაზაფხულის ჩაკეტვა როგორც საზღვრები პერიმეტრი აი ამ პროცესში ადაპტირებისათვის გამოიყენა ხელისუფლებამ და ძალიან სწორად მოიქცა ყველაფერი რისი რესურსის თავის მოხრა გადანაწილება დალაგება და ამისი მიზნობრივად პერსპექტიული გათვლა ეს აუცილებელი პირობა მათ შეასრულეს და საკმაო გამოცდილებას მიიღეს ურთიერთობების კერძო დამყარდა გარედან დახმარებებისა და რჩევების პოტენციალმა თავი მოიყარა და ამ მეორე ტალღაში მაგრამ ეხა მეორე კომპონენტია აი ჩვენი საუბარი წყალში ჩაიყრება თუ ჩვენ კიდე დეკემბრის როდის ვათავისუფლებთ ამას 25 დეკემბრის 25 დეკემბრის გავათავისუფლებთ და ხალხი ისევ
შავ პარასკევს მოუწყობს თავის თავს. ამას ირონიით არ ვამბობ, ტკივილით ვამბობ. ისინი იმ წუთას ყველანი, ვინც ამაში მონაწილე არიან, წავლენ ვირუსის მხარეს. ვინც სუფრაზე თავს მოიყრის ვირუსის მხარეს. მე ვიცი მაგალითებით ლაპარაკი. აი ხლა მე და თქვენ ვართ აქ. ანუ თუ გაიხსნება ბატონ ლადო და ისევ ამ ფორმატს მიმართავს, რაც შავ პარასკევს ვიხილეთ, ხო, თბილისში საზოგადოება, თქვენ ვარაუდობთ, რომ იანვრის მერეც არ გავიხსნებით რეალურად თუ ესე იმატა. შავ პარასკევი ბელგიაში საჩვენეს და ხალხი კანტიკუნდათ იყო. იქ რამხელა თვითშეგნების გამოდგა ხალხი. სამწუხაროდ ეს ფაქტია. მე ფაქტებით ვლაპარაკობ. ხო, რა თქმა უნდა. ეხლა მე მომყავს მაგალითი მედიცინასა და ეკონომიკას შორის. ეკონომისტებს უდიდეს პატივს ემდა. უჩვენესი ხალხი არიან, თავისი საზრუნავი აქვს და სწორად მესმის, რომ ჯანმრთელი ადამიანი ეკონომიკას უნდა აძლიერდეს, ისე როგორც ეკონომიკა ხელს უწყობს ადამიანის გამოჯანმრთელებას. ეს ურთიერთშეწონილი პროცესია. ეხლა მაგალითი მომყავს. თავის twins რო 5 წუთი ჟანგბადი არ მიაწოდა. ადამიანი მოკვდება. ტვინი მოკვდება. მაგრამ კუჭს, რომ 40 დღე საჭმელი არ აჭამო, არაფერი არ მოუვა ადამიანებო. დააფიქრდით, ჩემო ძვირფასებო. სიცოცხლე გიღირთ იმ ჭინჭათ, იმ ტელევიზორის ფასად, რომელსაც 10% აქვს დაკლებული და 30 და ისევ თქვენ ჯანმრთელობაზე მე 3-ჯერ, 5-ჯერ, 10-ჯერ და 1000-ჯერ ჯვირი უნდა გადაიხადოთ ან სახელმწიფო მან თქვენ და მე კიდევ ცუდი გამოსავლის პირობებში ვინ ჩამოთვის იმ ცრემს და იმ ტკივილს, რომელიც თქვენ მიგადგებათ დიდ ზარალად. დააფიქრდეთ ამაზე. ეს არის მთავარი. ხას უსვამ. ზოგჯერ არის რომ ფეხიზან როცა ძლიერი სისხლისდენ არის ეკონომიკასათო ვამბობ. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ექიმებს ეს კარგად აქვს გათვლილი. როცა ძლიერი მაგისტრალური სისხლისდენ არის ფეხზე ლახსადებენ, რომ ფეხი გადარჩეს სისხლდენისაგან, მთელი ორგანიზმი გადარჩეს. მაგრამ ეს ლიმიტირებულია ლახტი. 2 საათის მერე ფეხი განგრენა დაიწყება და ფეხი მოსაჭრელი გაგიხდება. ამიტომ შენ თუ 2 საათში ვერ ასრებ ამ პაციენტის მიყვანას დანიშნულების ადგილზე, ამ ლახს ცოტას მოუშვებენ. და იმ სისტემის დანაკარგებით და დანარჩენ სისტემას ეს არის ეკონომიკის მოშვება. 1 წუთი დაგვრჩა და მინდა მოკლედ თქვათ, აი ეს თქვენ რო ცაცაკე გააბნიეთ, აი ის თქვათ რომ იმ ჭინჭებზე და იმ ასე ვთქვათ 25-დან გახსნილი 1 კვირის განმავლობაში საზოგადოებაზე დამოკიდებულია რამდენ ხანს გაგრძელდება კარანტინი. ანუ რა ელოდება ჩვენს საზოგადოებას ახალი წლების შემდეგ? რამდენ ხანს ვიქნებით კარანტინში? ჩვენ საზოგადოებას ისე როგორც დანარჩენ მსოფლიოს ელოდება ჯერ შეუსამბავ მდგომარეობაში ვაქცინაციის მერე რა შედეგს მივიღებთ. ეს საქართველოს ცალკე იზოლირებული ქვეყანა არ არის. გითხარით, რომ ჩვენ ვართ დიდის პატარა ნაწილი. ჩვენ სხვისაგან არაფრით არ გავსხვავდებით, არც კარგით არ ცუდით. ამიტომ ჩვენი კარგად ყოფნა დამოკიდებულია სწორ ორიენტირებულ ურთიერთობებზე. ყველანი ერთ მხარეს ვირუსის საწინააღმდეგოდ. ყველანი ერთ მხარეს მათ შორის კიდევ ერთხელ ვამბობ, ოპოზიციას ეხლა მიმართავ გული და სული და იქ ბევრი ჭკვიანი ადამიანი არის. ძალიან გთხოვთ პოლიტიკასთან ჩახსენით ეს საკითხი და ყველანი დადეკით იქ, სადაც ვირუსის მოწინააღმდეგენი უნდა დადგენ. იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას არ ყავს დასაკარგი არავინ, მათ შორის არც დამნაშავე პოლიტიკოსები. თუმცა ამ დანაშაულზე მე მათ ისტორიად თვითონ მოთხოვს პასუხი. და ბოლო კითხვა, ანუ თქვენი მოლოდინით, აი პრემიერის პროგნოზი იყო ძალიან დამაიმედებელი. მან თქვა, რომ შესაძლოა ჩვენ ალბათ უკვე ძველი ახალი წლების მერე სრულად გავიხსნათ. თქვენ როგორც ექიმი რას ფიქრობთ? პრემიერს უდიდეს პატივს ემდა, ძალიან დიდი სიმპათიით მარტო არა, ძალიან მიყვარს ხას უსვამ ვადასტურებ ამას, იმიტომ რომ ექიმების ყველა რჩევას ითვალისწინებს, არ ვიცი, უმაღლეს დონეზე. გასაგებია. ძალიან კარგი კოორდინატორია, მაგრამ მე მინდა ვთქვა, ეხლა როგორც ექიმმა, ეხლა მე ჩემში უფრო ექიმი გადაზე პოლიტიკოს. ჩვენ ძალიან გთხოვთ დაუფიქრეთ ერთ რამეს. ეს არის ჯერ შეუსწავლელი ვირუსი, რომელსაც ურთიერთობა ადამიანმა ვერ ისწავლა, მართვადი არ არის, სეზონური არ არის. ბევრი გამოწვევის წინაშე დაგვაყენებს. კომბინაციებში შეიძლება შევიდეს სხვა მიკროფლორასთან. ამიტომ ჩვენ დგევართ, ყველა თითოეული ჩვენთაგანი ვართ ეხლა პრემიერ-მინისტრი. თითოეული ჩვენთაგანი ვართ პროფესორი. თითოეული ჩვენთაგანი და ვართ შესანიშნავი ადამიანები, რომელსაც გძალუს ამას მოვერიოთ. პანიკა არ გვინდა. რასაკვირველია დავზრებთ ამ ყოველაფერს. გამოვათ ამ მდგომარეობიდან, მაგრამ ეს ჩემის აზრით ამ გაზაფხულსაც მოგვიწევს ბევრი
შეზღუდებით ცხოვრება, ამასთან თანაცხოვრების სწავლება, ასევე ზაფხულამდეც მივახცევთ და არ არის გამორიცხული თუ არასწორად მოვიქცევით. თუ პოლიტიკა წამოაწინა პლანზე კიდევ და დაავდგუნავთ განათლებულ სამედიცინო სფეროს, შეიძლება ეს წლის ბოლომდე გაყვეს. უი, რას ამბობთ, ღმერთმა დაგვიფაროს, იმედია რომ ამ შემთხვევაში პროგნოზი ეს სიტუაცია, როცა მინდა რომ ცდებოდეთ პროგნოზში. ძალიან დიდი მადლობა რომ გვისმენდით და გვიყურებდით. თემა იყო COVID-19 და გამოწვევები, გადაცემის სტუმრები გახდნენ პირველ ნაწილში ბატონი ვახტანგ კალოიანი, ბატონი ლადო კახაძე. ჯანმრთელობას გისურვებთ, ეს უმთავრესი და პრიორიტეტულია ამ ეტაპზე. მომავალ შეხვედრაზე. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.